იგებს ახლა ის აღჭიზება და ო ნატილი უკვე ნატილი ან ნატილი ნა პროგრამები ჩემო მოწმობა ხარ ეს სამ ეს კარგია და გაუშვებს ამ თემაში და ამ კასტას შეუშვებს და გამოვიდოთ თუ არა და კარგები შედის ამ ამას არ ჭირდება რა? თქვენი გაკეთებული. დიახ. ორგუსიანად. იმიტომ ჯერ გაწერებითის არა. აი, შევზანდებ. ინტერნეტში შედი. ეხლა ინტერნეტი იღებს. ინტერნეტი უნდა გქონდეს 1 მეგაბიტის სახში. და შედიხარ ნებისმიერი მაგრამ ძალიან ბევრი არხი უფასოდ უყურებთ. 20000 ფილმი და ამ დროს ტელევიზორში შეგიძლიათ ამოიტანოთ კომპიუტერი და Google-ი კიდე რაღაც. ყველაფერს აი ნებისმიერ ხალხს შეგვიძლია კინოთეატრში შევიდეთ თქვა. აი ხარ შემონათოლი 20000 ფილმია ჟანრის მიხედვით იმის მიხედვით აი ჩა ჩატვირთულია ფილმი? არაფერი არ არის ჩატვირთული ესე ეხლა შევიდეთ მაი ვიდეოზე. აა გასაგებია. აი ესევე შევდივართ ინტერნეტში მაი ვიდეო აზე. აგერ შევიდეთ Google-ში შევიდეთ მაგალითად და